მოგესალმებით, მე გახლა ვარ დიმიტრი არაბიძე, წარმოგიდგენთ მათემატიკის მომდევნო გაკვეთილს მე-12 კლასელებისათვის. Თქვენ ამ სასწავლო წლის პირველ სემესტრში მათემატიკის მე-12 კლასისათვის გაკვეთილი პროგრამა უკვე ამოწურული გაქვთ, ამიტომ მე ამ გაკვეთილებზე ყურადღებას გავამახვილებ ეროვნული გამოცდის პროგრამაზე. ყოველდღიურად ყოველ გაკვეთილზე შემოგთავაზებთ სხვადასხვა თემებს, თავიდან გავაკეთებ ცირეოდენ თეორიულ შესავალს და შემდეგ განვიხილავთ ამოცანებს. თქვენ შეგვიძლიათ მოგწეროთ თქვენთვის ასურველი თემები და მომდევნო გაკვეთილებს ამის მიხედვით დავგეგმა. ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის თემა არის წრფივი ფუნქცია. დავიწყოთ. მოგეხსენებათ, რომ წრფივი ფუნქცია ეს არის Y უდრის KX პლუს B სახის ფუნქცია, სადაც K და B გარკვეული პარამეტრებია, გარკვეული ნამდვილი რიცხვები არის. მოდით დასაწყისისთვის განვიხილოთ კონკრეტული ფუნქცია Y უდრის 2X მინუს 1 და მისი მნიშვნელობები, როცა X-ი არის 0, 0, 1, 2, 3, 4 ან 5. თუ დავაკვირდებით ფუნქცია ამ X-ებისათვის იღებს მნიშვნელობებს მინუს 1, 1, 3, 5, 7 და 9 და მოდით დავაკვირდეთ როგორ იზრდებოდა ფუნქცია. ფუნქცია ყოველ ჯერზე 2-ით გაიზარდა. მოკლედ, წრფივი ფუნქციის ეს მთავარი თვისებაა, რომ მისი არგუმენტის თანაბრად გაზრდისას ფუნქციაც თანაბრად იზრდება. ხოლო თუ არგუმენტი გაიზრდება 1-ით, მაშინ ფუნქცია გაიზრდება კათი. ეს ნიშნავს, რომ თუ K დადებითი არის, იგი მართლაც გაიზრდება და შესაბამისად გამოგდის ზდადი ფუნქცია, ხოლო თუ K უარყოფითია, უარყოფითი კათი გაზრდა სინამდვილეში შემცირებას ნიშნავს და წარმოადგენს შესაბამისად მივიღებთ კლებად ფუნქციას. მოდით განვიხილოთ და ვნახოთ, როგორ გამოიყურება წრფივი ფუნქციის გრაფიკი. წრფივი ფუნქციის გრაფიკი მოგეხსენებათ, აუცილებლად არის წრფე და იგი K-ზე და B-ზე შემდეგნაირად არის დამოკიდებული. თუ K არის დადებითი, როგორც უკვე ვთქვით, ფუნქცია უნდა იყოს ზრდადი და შესაბამისად პირველ ფოტოზე როგორც ჩანს, ფუნქცია ეს წრფე X ღერძის დადებით მიმართულებასთან აუცილებლად მახვილ კუთხეს უნდა ადგენდეს. ხოლო თუ K უარყოფითია, მაშინ უნდა ადგენდეს X ღერძის იგივე დადებით მიმართულებასთან ბლაკ კუთხეს, ხოლო თუ K ნულის ტოლი არის, მაშინ ეს წრფე გამოდის უბრალოდ ჰორიზონტალური. B პარამეტრს აქვს აი ესეთი თვისება. თუ B პარამეტრი დადებითი არის, მაშინ მოცემული წრფე აუცილებლად Y ღერძს გადაკვეთს ნულის ზემოთ, ანუ მის დადებით მხარეს, ხოლო თუ B უარყოფითი არის, მაშინ წრფე გადაკვეთს Y ღერძს ნულის ქვემოთ, ანუ მის უარყოფით მხარეს. ხოლო თუ B ნულის ტოლია, მაშინ მიიღება სათავეში გამავალი წრფე და ასეთ ფუნქციას პირდაპირ პროპორციულობის ფუნქციასაც უწოდებენ. ამ პატარა ინფორმაციით უკვე გარკვეული ამოცანების გაკეთება შეიძლება. მაგალითად, აი რომ მქონდეთ აი ესეთი ამოცანა, რომ ვთქვათ, წრფივი ფუნქციის გრაფიკი გადის მხოლოდ პირველ, მეორე და მესამე მეოთხედებში და იპოვეთ კადაბეს ნიშნები, როგორია ისინი, დადებითი თუ უარყოფითი. თუ დავაკვირდებით ამას შეესაბამება პირველ ფოტოზე მწვანე და აგრეთვე მეოთხე ფოტოზე მწვანე გრაფიკი, შესაბამისად კაც უნდა იყოს დადებითი და ბეც უნდა იყოს დადებითი. შეიძლება ასეთი მარტივი ამოცანის მოფიქრებაც. მაგალითად, წრფივი ფუნქციის გრაფიკი საკოორდინატო ღერძებს ორივეს დადებითი მიმართულებისას კვეთს, ანუ Y ღერძს 0-ის ზემოთ, X ღერძს 0-ის მარჯვნივ. ამ შემთხვევაში შეესაბამება თუ ხედავთ მეორე ფოტოზე ასევე მწვანე გრაფიკი და აგრეთვე მეოთხე ფოტოზე ლურჯი გრაფიკი. შესაბამისად K უნდა იყოს უარყოფითი, B კი დადებითი. მოდით გადავიდეთ და ეს ცოდნა გამოვიყენოთ და განვიხილოთ რამდენიმე ამოცანა. აქ მინდა სანამ ამოცანაზე გადავალთ კიდევ ერთი თვისება შეგახსენოთ წრფივი ფუნქციების, რომ თუ K ორ წრფეს თანატოლი აქვთ, მაშინ ისინი პარალელური წრფეები მიიღება. ხოლო თუ K პარამეტრების ნამრავლი მინუს 1-ის ტოლი არის, მაშინ მიიღება ერთმანეთის მართობული წრფეები. ამოცანა კი ასეთია: რომელი წრფივი ფუნქციის გრაფიკი გადის A 3-5 წერტილზე, B 1-7 და C 2-4 წერტილებზე გამავალი წრფის პარალელურად. ანუ ნახავს თუ დაუკვირდებით,
ბედა წერტილებზე გამავალი წფის პარალელური წფე უნდა შევქნათ აწერტილზე გამავალი, რომელიც 100 არის აღნიშნული ნახაზზე და ბოლოს უნდა დავწეროთ აწფის შესაბამისი ფუნქციის ფორმულა. მოდით გეგმა გავსახოთ ასე. პირველი იყოს ვიპოვოთ ის ფუნქცია, რომლის შესაბამისი გრაფიკი BC წფე არის. შემდეგი ნაბიჯი იყოს, რომ გავიაზროთ ის, რომ აწფეს და უკვე მიღებულ წფეს თანაბარი კაები უნდა ქონდეთ და ბოლო ნაბიჯი უკვე იყოს მთლიანად აწფის სრულად პოვნა. ორ წერტილზე გამავალი წფის შესაბამისი ფუნქციის ფორმულის საპოვნელად სხვადასხვა მასშტაბლებები ორ იდეას გვთავაზობენ მოკლედ. პირველი არის ასეთი, რომ პირდაპირ მოკლედ პირდაპირ ფორმულით ვიპოვოთ ეს ამ წრფივი ფუნქციის ფორმულა. y-y1 უდრის x-x1 გამრავლებული y2-y1 შეფარდებული x2-x1-თან და მოდი აქ x1 და y1 იყოს თქვათ b წერტილის კოორდინატები, ხოლო x2 და y2 მიიყოს c წერტილის კოორდინატები. მარტივი გარდაქმნით მიიღება, რომ y-7 უდრის x-1-3 და წრფე კი გამოდის -3x+10. მოდით მე შემოგთავაზებთ მეორე ვარიანტსაც. თქვათ ამ წრფივი ფუნქციის განტოლება არის y უდრის kx+b და საპოვნი გვაქვს დაუწყოთ ზებნა კადაბე პარამეტრებს. მოდით, რადგან b წერტილი ამ წფეზე მდებარეობს, ესე იგი მისი კოორდინატები აკმაყოფილებენ ამტოლობას, ანუ 7 უდრის k+b-ს და ანალოგიურად c-თვისაც 4 უდრის 2k+b. შედეგად მიიღება მარტივი წფივი სისტემა, რომელიც მარტივად იხსნება იმის გამო, რომ b უცნობები ერთნაირად ხდება ორივე განტოლებაში და გამოკლებით ამ ორტოლობას ერთმანეთით რომ დავაკლოთ, პირდაპირ მიიღება, რომ k უდრის -3-ს, ხოლო ერთ-ერთ მათგანში ჩასმით კი მიიღება, რომ b უკვე გამოდის 10 და შესაბამისად რა თქმა უნდა იგივე ფუნქციას მივიღებთ -3x+10. ახლა გადავიდეთ შემდეგ ნაბიჯზე და გავიაზროთ ის, რომ აწფესაც იგივე კა უნდა ქონდეს, რადგან BC წრფის პარალელური არის და მიიღება შესაბამისად გვაქვს y უდრის -3x+b განტოლება. Ну, აქ სხვა b არის x, ну, იყოს ამიტომ მოდით b1. და საბოლოო პასუხი საპოვნელად, ანუ მისი მეორე პარამეტრი საპოვნელადაც უკვე საჭიროა b1-ის პოვნა და ეს მოვახდინოთ, მოახერხოთ აწერტილის კოორდინატების საშუალებით. რადგან აწერტილი ამ წფეზე მდებარეობს 5 უდრის -3x+b1, საიდანაც მიიღება, რომ b1 უდრის 14 და შესაბამისად პასუხი არის საბოლოო პასუხი არის -3x+14. გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. შემდეგი ამოცანა შემოთავაზებულია ერთ-ერთი ეროვნული გამოცდის ბილეთიდან, ერთქულიანი ტესტური ამოცანა. იპოვეთ A პარამეტრის ყველა მნიშვნელობა, რომლისთვისაც y უდრის 3x+5 და y უდრის -2x+A-6 წრფეები იკვეთებიან საკოორდინატო სიბრტყის პირველი მეოთხედის შიგნით. ორი წფის გადაკვეთის წერტილის კოორდინატების პოვნა ხდება ასეთნაირად. უტოლებთ მათ შესაბამის ფორმულებს და მიიღება 3x+5 უდრის -2x+A-6 და მიიღება წფივი განტოლება 5x უდრის A-11, საიდანაც x უდრის A-11 მეხუთედი, ხოლო ამ y კოორდინატის პოვნა ხდება შემდეგნაირად მისი ერთ-ერთ ამ x კოორდინატის ერთ-ერთ ფორმულაში ჩასმით. ჯობს ჩავსოთ იმ ფუნქციაში, რომელიც ხადად პარამეტრის გარეშე არის მოცემული. ანუ y იქნება 3ჯერ A-11 მეხუთედი -+5 უდრის y, მიიღება y უდრის 3a-33+25, 3a-8 აქ ორივე კოორდინატი უნდა იყოს დადებითი. A გამოდის უნდა იყოს 11-ზე მეტით და 8-ზეც მეტით, ანუ საბოლოოდ გამოდის 11-ზე მეტით. მოდით შემოგთავაზებთ ამ ამოცანის მეორე ამოხსნასაც. ნახაზზე ლურჯი გრაფიკი არის y უდრის 3x+5, რომელიც არ იცვლება, მოკლედ დაფიქსირებული წრფე არის. ხოლო მეორე წრფე, რადგან პარამეტრზე არის დამოკიდებული, იგი
ამინუს 6 წერტილში გადაკვეთს Y-ერთს და შესაბამისად ზუსტად არ ვიცით როგორ გაივლის, მაგრამ ახაზიდანაც ჩანს რომ ეს წრფეები რომ პირველ მეოთხეთში გადაიკვეთნონ, მეორე წრფის მეორე წრფე Y-ერთს უფრო ზევით უნდა კვეთდეს ვიდრე პირველი წრფე. ანუ ამინუს 6 უნდა იყოს 5-ზე მეტი და შესაბამისად 10-11-ზე მეტი. აქაც რა თქმა უნდა იგივე პასუხი მივიღეთ. გადავიდეთ შემდეგ ამოცანას. დაწერეთ 0-2 წერტილზე გამავალი ის ორი ისეთი ურთიერთმართობული წრფის შესაბამისი ფუნქცია, რომ ამ წრფეებითა და X ღერძით შემოსაზღვრული სამკუთხედის ფართობი 5-ის ტოლი იყოს. წრფივი ფუნქციის დაწერა ნიშნავს მისი კადაბეს პოვნას. Y-ი უდრის და შესაბამისად ორივეს, რადგან ორ-ორი პარამეტრი აქვს, თითქოს გვაქვს 4 უცნობი: K, B, K1 და B1. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ რადგან მართობულებია K-ების ნამრავლი -1 უნდა იყოს, ხოლო B-ები ორივე წრფე ერთსა და იმავე წერტილში 0-2-ში კვეთს Y-ერთს, B-ებიც ორივე 2 სტოლი უნდა იყოს. და შესაბამისად ამ ინფორმაციების გაერთიანებით მიიღება, რომ მხოლოდ ერთი უცნობი შევძელიც ამ ორი წრფის დაწერა. Y უდრის KX პლუს B, KX პლუს 2 და Y უდრის -1 მეკაედი X პლუს 2 წრფე. მოდით ნახოთ, სად გადაკვეთენ ეს წრფეები X-ღერთს, სადაც გადაკვეთს წრფე, იქ Y უნდა ავიღოთ 0 და შესაბამისად C წერტილის კოორდინატები მიიღება -2 მეკაედი, ანუ 20 მონაკვეთი 2 მეკაედის ტოლი, ხოლო OB მონაკვეთი მიიღება 2 კას ტოლი, რადგან B წერტილის კოორდინატებია 2 კა 0. და მთლიანი BC მონაკვეთი სიგრძე გამოდის 2 კა პლუს 2 შეფარდებული კასთან და იგი 5 სტოლი უნდა იყოს, რადგან ამ სამკუთხედში სიმაღლე 2 სტოლია და ფართობი რო 5 სტოლი გამოვიდეს, ის გვერდიც 5 სტოლი უნდა იყოს, რომელზეც იგი ეშვება. შესაბამისად მიიღება განტოლება: 2 კა პლუს 2 მეკაედი უდრის 5. ამ განტოლების კაზე გამრავლებით მიიღება კვადრატული განტოლება: 2 კა კვადრატს მინუს 5 კა პლუს 2. მოდით ეს განტოლება ამოხსნათ ვიეტის თეორემით. აქ ამონახსნების ნამრავლი უნდა იყოს 2 შეფარდებული 2-თან, ანუ 1, ხოლო ამონახსნების ჯამი უნდა იყოს 5 მეორედი, ანუ 2.1 მეორედი. შესაბამისად ამონახსნები არის კაუდრის 2-ს და კაუდრის 1 მეორედს. კაუდრის 2-ისთვის მიიღება შემდეგი პასუხი: კაუდრის 2-ისთვის მიიღება პასუხი Y უდრის 2X პლუს 2 და Y უდრის -1 მეორედ X პლუს 2, ხოლო კაუდრის 1 მეორედის შემთხვევაში მიიღება Y უდრის 1 მეორედ X პლუს 2 და Y უდრის -2X პლუს 2 განტოლებები. Ну, შესაბამისად ამ ამოცანას აქვს ამონახსნების ორი წყვილი. ორი პასუხი მივიღეთ და ორივე სწორი არის. მოდით აქ მივაქციოთ ყურადღება, რომ OC და OB მონაკვეთების ნამრავლიც 4 დაგვიჯდა და AO მონაკვეთის კვადრატიც არის 4 სტოლი. ანუ დავამტკიცეთ ფაქტობრივად, რომ ამ მართკუთხა სამკუთხედში სიმაღლის კვადრატი უდრის კათეტების გეგმილების ნამრავლს და მოდით ეს ფაქტი გამოვიყენოთ შემდეგ ამოცანაში. შემდეგი ამოცანა ასეთია: მართკუთხა საკოორდინატო სიბრტყეში A 0-2 წერტილზე გავლებული ორი ურთიერთმართობული წრფე OX ღერძს B და C წერტილებში კვეთს, რა უმცირეს ფართობი შეიძლება ჰქონდეს ABC სამკუთხედს. როგორც უკვე ნახეთ, AB ნამრავლი 4 სტოლი არის და მოდით გამოვიყენოთ საშუალო არითმეტიკულისა და საშუალო გეომეტრიულის ფორმულა, რომ საშუალო არითმეტიკული მეტია ანტოლი საშუალო გეომეტრიულზე დადებითი A და B-სთვის. და შედეგად, რადგან AB 4 სტოლი არის, მიიღება, რომ A პლუს B, ანუ BC მონაკვეთი სიგრძე მეტია ანტოლია 4-ზე, ანუ ეს გვერდი მინიმუმ 4-ია. და შესაბამისად ფართობიც მიიღება 1 მეორედი მინიმუმ 4-ზე და 2-ზე რო გავამრავლოთ, მიიღება მინიმუმ 4. ანუ პასუხი არის 4. მინდა შემოგთავაზოთ დავალება: ეს 4 ამოცანა გთხოვთ გაიაზროთ ის დამოუკიდებლად. ეს ამოცანები არ ცდება დღეს მოწოდებულ ჩემ მიერ ინფორმაციას და იქნებ მოახერხოთ მისი დამოუკიდებლად შესრულება. მადლობთ ყურადღებისათვის, წარმატებებს გისურვებთ, შევხვდებით შემდეგ გაკვეთილზე.